სამოქალაქო სექტორი, რომელიც უმრავლესობამ ოპოზიციასთან გამართულ კონსულტაციებს არ დაასწრო, დღეს გეგმებზე საუბრობს. ახალგაზრდული ორგანიზაციები აცხადებენ, რომ განაგრძობენ ბრძოლას ოპოზიციასთან ერთად. ისინი მიიღებენ მონაწილეობას აქციებსა და პიკეტირებაში. რეგმები არ იცლება კი, ანუ სასესიო კვირასთან ერთად იქნება დიდი აქცია, მანდე რეგიონებში სიარულს აღვადგენთ და ლოკალური საპროტესტო აქტივობები, მოკლედ ჩუდობიან და არაძალადობრივი პროტესტების ყველა ფორმას გამოვიყენებთ. მათ შორის პიკეტირებებს